მოგესალმებით. ეს არის მე-12 მოთამაშე ამბასადორი ბეთი, თამაში, სადაც გუნდები ერთმანეთს ეჯიბრებიან ფეხბურთის სოდნაში. დღეს ჩვენთან არის 22 გუნდი და ჩვენთან არიან მოთამაშეები, რომლებიც მე ვფიქრობ, რომ საქართველოში ყველაზე მაგრად ერკვევიან ფეხბურთში. ჩვენი პროექტის გენერალური სპონსორია ამბასადორი ბეთი, კომპანია, რომელმაც ახალი ძალა შეგვძინა, რომელიც ძალიან დიდი ენთუზიაზმით ჩაერთო ჩვენ პროექტში და მე მგონი ამბასადორი ბეთი ერთ ტაშს იმსახურებს ამ სიახლეებისთვის, რომელიც დაინერგა ჩვენთან. ამბასადორი ბეთის YouTube-ის მაყურებლები იხილავენ პირველ ეპიზოდში სწორედ ამ რეგულარულ ჩემპიონატს, 22 გუნდის ბრძოლას ტოპ-8-ში მოსახვედრად და უკვე მეორე ეპიზოდში იხილავთ პლეი-ოფებს, 8 გუნდი, 4 გუნდი და ბოლოს ფინალი. მე მგონი მაგარი ამბავია. მაშასე, გადავიდეთ უკვე თამაშის ნაწილზე, გადავიდეთ. დღეს გვაქვს საპრიზო ფონდი და ჩვენ იცით რომ იგივე ამბასადორი ბეთის დახმარებით გვექნება დღესაც საპრიზო ფონდი. ჩემპიონი გუნდი მიიღებს 1000 ლარს, ვიცე-ჩემპიონი მიიღებს 500 ლარს, ანუ ფინალისტი და ნახევარფინალში გასული ორივე გუნდი მიიღებს 250 ლარს. ასევე გვექნება ფრიბეთები. ჩემპიონი გუნდი მიიღებს 1000 ფრიბეთს, ვიცე-ჩემპიონი 500 და ნახევარფინალში დამარცხებული გუნდები 250, ანუ პრინციპში იგივეა რა, 1000, 500, 250, 250. ადვილად დასამახსოვრებელია. დიდი მადლობა ამისთვის ჩვენ გენერალურ სპონსორს და მაშასე. წამზომიც ჩავრთო და ჩვენი თამაში გახსნილად გამოვაცხადოთ. რომელი გუნდია ამ წუთისთვის ეროვნული ლიგა 2-ის ლიდერი? A. სპაერი, B. მეშახტე, C. რუსთავი, D. სამტრედი. აუცილებლად მივაწეროთ გუნდის სახელი B, C, D-ში, ნუ გამომყვებით, იმიტომ რომ გასაგები რეალობისგან გამომდინარე. მაშასე პასუხები მიღებულია, ბევრი დრო არ დავხარჯოთ და პირდაპირ ვთქვათ, რომ ეროვნული ლიგა 2-ის ლიდერი თან საკმაოდ სოლიდური ფორით არის რუსთავი. მაშასე ჩვენ მზად ვართ, მე მგონი დავსვათ მეორე ერთგულიანი შეკითხვა. ეროვნული ნაკრების ოფიციალური საიტის მონაცემებით ჩამოთვლილი ფეხბურთელებიდან რომელია ეროვნული ნაკრების ტოპ 10-ში როგორც თამაშების რაოდენობით, ისე გატანილი გოლებით. წავიდა 1 წუთი. კითხვა დავაბრუნოთ. დრო ამოიწურა 3 2 1 დრო ამოიწურა და ეს არის მეგობრებო ვაკო ყაზაიშვილი შოთა არველაძეს ყველაზე მეტი გოლი აქვს გატანილი, მაგრამ როგორც მახსოვს 61 თამაში აქვს ჩატარებული და ეს არ არის ტოპ 10-ის შედეგი და სხვაებიც სხვადასხვა კომპონენტებში ჩამორჩებიან. მოკლედ აი ვაკო ყაზაიშვილი არის ორივე კომპონენტში ტოპ 10-ში ეროვნული ნაკრების ოფიციალური საიტის მონაცემებით. მაშასე მეგობრებო, შემდეგი ერთგულიანი შეკითხვა. ეროვნული ლიგიდან გასავარდნის ზონის პრინციპი, ფორმატია: A. 1 ვარდება 2 გადათამაშება, B. 1 ვარდება და 1 გადათამაშება, C. 2 ვარდება და 1 გადათამაშება, D. 2 ვარდება და არც 1 გადათამაშება. წავიდა 1 წუთი, ტელეფონები ჯიბეში, წავიდა დრო. მეგობრებო, სწორი პასუხია A. 1 ვარდება და 2 გადათამაშება. დიახ, ესეთი წესები გვაქვს. და ჩვენი შემდეგი ერთგულიანი შეკითხვა, ანჩი თუ შეგვიძლია გამოვაჩინოთ. მაშასე ეს არსებობს UEFA-ს საკლუბო რეიტინგი ქვეყნების მიხედვით, რომელ ქვეყანას უსწრებს საქართველო? A. მონტენეგრო, B. გიბრალტარი, C. უელსი, D. ლუქსემბურგი. წავიდა 1 წუთი. დრო
დრო ამოიწურა. კი ბატონო, აქ ისეთი გუნდები არიან, რომ წესი და რიგით ჩვენ ყველას ვუნდა ვუსწრებდეთ, მაგრამ სამწუხაროდ ვუსწრებთ მხოლოდ ერთს და ეს ერთი ქვეყანა არის CULC. ცხრილი მაშასე ერთბაშად შემოგვივიდა ცხრილი. პირველი 4 კითხვის შემდეგ ერთბაშად 8 გუნდს აქვს 4 ქულა. ესენი არიან 13 მაისი, მეკარის გარეშე, 26 მარტი, კაიზერსლაუტერნი, მილანი 1899 პლუსი, მელიები, რეკორდმაისტერი, დინამო თბილისი და ამბასადორი ბეთი. დანარჩენ გუნდებს აქვს 3-3 ან 2 ქულა. ტოპ 8-თვის მიმდინარეობს ბრძოლა და ჩვენ პრინციპში შეგვიძლია რომ უკვე 2 ქულიანი ეტაპი გახსნილად გამოვაცხადოთ. და პირველი 2 ქულიანი შეკითხვა ეკრანს. გამოიცანით 2 გუნდი, წავიდა 1 წუთი და 10 წამი. არის პასუხები ჰაერში. 3 2 1 დრო ამოიწურა. პასუხები მიღებულია და შეგვიძლია გამოვაჩინოთ სწორი პასუხი. ატალანტა და ბორნმუთი. ვინც ეს 2 გუნდი დაწერა, იმან აიღო ეს 2 ქულა. შემდეგი შეკითხვა ეკრანზე. განმარტეთ, რა იგულისხმება პოსტერში 1 წუთი და 10 წამი მოსაფიქრებლად. იგრძნობა, მოდის მძიმე აურა უკვე დარბაზიდან. გუნდების უმრავლესობამ პასუხი არ იცის. მაშასე მეგობრებო, პასუხები მოდის. ეკა მივიღეთ ყველა პასუხი. არ მივიღია, ამიტომ შეიძლება უკვე დავიწყოთ ხოლმე უკუათოლები. ესეც გვიწევს ხოლმე YouTube მაყურებლებს მინდა ვიმართო, რომ ბოლო წამებს ვაძლევთ გუნდებს, რომ ჩამოაყალიბონ პოზიცია ფუცელზე, იმიტომ რომ არ არის ადვილი 1 წუთში ან 1 წუთსა და 10 წამში რთულ კითხვებზე გაიკლიო გზა და დაწეროს სწორი პასუხი. მაშასე მივიღეთ ყველა პასუხი და მეგობრებო, აქ უნდა გაგვეკეთებინა განმარტება დაახლოებით რა არის გამოსახული. არგენტინის დროშა 25, აქეთ ბრაზილიის დროშა 24 მიემართება 25-ისკენ. ეს კი ნიშნავს იმას და ის რაც თქვენ უნდა დაგეფიქსირებინეთ ფურცელზე არის ის, რომ ბრაზილია კოპა ლიბერტადორესის გამარჯვებების ჯამური რაოდენობით ეწევა არგენტინას გამომდინარე იქიდან, რომ ფინალში გველოდება ჩვენ პალმეირასი ფლამენგოს თამაში. ეს არის 2 ბრაზილიური გუნდის თამაში. შესაბამისად 25 ბრაზილიური ტიტული ეჭვგარეშია და დაეწევა არგენტინას ბრაზილია. შემდეგი შეკითხვა 2 ქულიანი ეკრანზე. რომელი სოფლიოს ჩემპიონატია გამოსახული პოსტერზე? წავიდა 1 წუთი, მხოლოდ 1 წუთი. 1 სოფლიო ჩემპიონატია და უნდა დააწეროთ თარიღი, ხო? ალბათ რომელ წელს ჩატარდა, ყველაზე კარგი ეს არის. მაშასე ბექა მივიღეთ პასუხები თუ უკუათვლა? 3 მივიღეთ პასუხები და თუ ჩაუწიოთ სოფლიო ჩემპიონატზე თამაშობდნენ ეს გუნდები ამ დიზაინის მაისურებით და არ მგონია ეს ზართული შეკითხვა ყოფილიყო. ეს არის 2002 წლის სოფლიო ჩემპიონატი. მაშასე 10 ქულა 13 მაისი, 10 ქულა კაიზერსლაუტერნი, მილანი 1899 პლუს, მელიები, რეკორდმაისტერი და დინამო თბილისი. ძალიან მაგრად მიდიან ეს გუნდები. მაშასე მეგობრებო, შემდეგი 2 ქულიანი შეკითხვა ეკრანზე. დაასახელეთ 2-ვე გუნდი ძველი ლოგოების მიხედვით. მე დაგიანონსეთ, რომ ეს კითხვა იქნება უფრო რთული. წავიდა 1 წუთი და 10 წამი. 2 1 დრო ამოიწურა. თქვენ თუ მიხვიდოდით ერთ გუნდამდე შეიძლება და ლოგიკურად მისულიყავით მეორე გუნდამდეც, იმიტომ რომ ეს გუნდები იმ ხსენებულ ფინალში პალმეირასი ფლამენგო ხსენებულ ფინალში ეთამაშებიან ერთმანეთს.
Palmeiras Flamengo. Copa Libertadores 2025 წლის ფინალი ძველი ლოგოების მიხედვით არის ასახული ეკრანზე. თქვენ ხედავთ რომ Palestra Italia აწერია Palmeiras-ის ლოგოს და ამაზე პატარა განმარტებას გავაკეთებ რომ ეს არის იტალიელი ემიგრანტების მიერ დაარსებული გუნდი და შესაბამისად Palmeiras ეს მოსდევს ეს იტალიური ფესვები ასე ვთქვათ. შესაბამისად მე გულშემატკივრებ Palmeiras მაგალითად ფინალში. ამბასადორი ბეთის YouTube მაყურებელს მინდა მივმართო რომ აი ამ სავსე დარბაზს რასაც მეგობრებო ხედავთ აქ არიან ძალიან მაგარი გუნდები და ძალიან მაგარი მოთამაშეები. აქ არიან ფან-კლუბები. მილანის ფან-კლუბის ორი გუნდია დღეს მაგალითად და მილანს ძალიან ძლიერი ფან-კლუბი ყავს საქართველოში. შემიძლია გითხრათ, აქ არის იუვენტუსის ფან-კლუბი, აქ არის მიუნხენის ბაიერნის ფან-კლუბი და არიან სხვადასხვა გუნდის გულშემატკივრებით დაკომპლექტებული გუნდები. პრემიერ ლიგაა დღეს მოდაში, ჩემ ახალგაზრდობაში, ასე ვთქვათ, მაგალითად უფრო მეტად სერია A იყო და მაშინ სხვა გუნდები, ეხა რედინგი, სანდერლენდი, მელიები, ლესტერიდან გამომდინარე, ესეთი გუნდები ყავს და თითოეულ ამ გუნდს მინდა მივესალმო და მადლობა გადავუხადო, რომ ჩვენთან არიან. გარდა ამისა, ბევრი ძალიან მაგარი გუნდი ყავს და აქ მარტო ფან-კლუბები არ არიან. აქ არიან უბრალოდ მეგობრებისგან დაკომპლექტებული გუნდები. მაგალითად 13 მაისი ყავს გუნდი, ძალიან მაგარი გუნდი, რომელიც სულ ლიდერებშია, პირველი მერცხალი, სულ ლიდერებშია. გუნდი მეკარის გარეშე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ბოლოს იმას დავამატებ, რომ თუ თქვენს გინდათ იყოთ აი ამ ყველაფრის ნაწილი, მობზანდით ითამაშეთ ჩვენთან ერთად. და ამის გაკეთება არის ძალიან მარტივი. გვიპოვეთ Facebook-ზე, მითითებულ ნომერზე, ან მოგწერეთ, ან დაგვიკავშირდით და ძალიან მარტივად გაგარკვევთ ყველაფერში და ადევნეთ რაც თავია თვალი ამბასადორი ბეთის YouTube არხზე იმას რაც აქ ხდება. მაშასე ცხრილი თუ გვაქვს უკვე, ცხრილი გადალაგდა და ხედავთ რომ 4 გუნდი აგრძელებს ბრძოლას სათავეში. 13 მაისი კაიზერსლაუტერნი, მილანი 1899 პლუს და მელიები. მოდით ამ გუნდს მივესალმოთ. მელიები არიან შესული ლესტერის გულშემატკივრები, ნუ შეიძლება თავგადაკნული გულშემატკივრები არ არიან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ გუნდის მიმართ სიმპათიით იქნებიან ნამდვილად განწყობილი. და ესე ტოპ 8-ს რო შევხედოთ, აი ტოპ 8-ს ხო ამ დროს აი ერთბაშად რამდენიმე გუნდს აქვს 10 ქულა, ბადესპორტი, რეკორდმაისტერი და დინამო თბილისი და აი ესეთი დაძაბული ამბავია და დარწმუნებული ვარ ბოლომდე ესე გაგრძელდება. და ჩვენ უნდა გადავიდეთ, როგორც მე ხვდები, უკვე სამქულიან ეტაპზე და ზუსტად რამდენიმე წამი უნდა ჩავხედო შემდეგ შეკითხვას. პირველი სამქულიანი შეკითხვა. ბოლო ელ კლასიკო იყო პირველი ელ კლასიკო, როდესაც ერთმანეთის პირისპირ დაასრულეთ წინადადება 1 წუთში. დრო ამოიწურა. ელ კლასიკოს იცით რამხელა ისტორია აქვს, საიდან მოდის, თუმცა ეს იყო პირველი ელ კლასიკო, როდესაც ერთმანეთის პირისპირ ითამაშა ორმა ინგლისელმა ფეხბურთელმა, რაშფორდმა და ბელინგემმა. ნუ ამ შემთხვევაში ორი ინგლისელში იყო გვარების დასახელებას, რა თქმა უნდა, არ ვითხოვდით. მაშასე, შემდეგი სამქულიანი შეკითხვა ეკრანზე. მას შემდეგ რაც ინგლისის ჩემპიონატს პრემიერ ლიგა დაერქვა, ყველაზე მესჯერ ეს ტურნირი მანჩესტერ იუნაიტედმა მოიგო. რომელმა გუნდმა მოიგო პრემიერ ლიგა პირველად? წავიდა 1 წუთი და 10 წამი. ტელეფონები ჯიბეში, წავიდა 1 წუთი და 10 წამი. სამი, 2, 1 დრო ამოიწურა. ვინ მოიგო პირველად ეს ტურნირი, ხო? ეს არის საინტერესო ამ შემთხვევაში და ეს გუნდი არის მანჩესტერ იუნაიტედი. სატურნირო ცხრილში კი 18 ქულით მილანი ლიდერობს, 17 ქულით მილან დუეა მეორე ადგილზე და მესამეზე შევიდა უკვე 16 ქულით ბადესპორტი, ანუ უკვე გაიყო ქულები და მერვე ადგილს ხურავს პირველი მერცხალი სანდერლენდია შესული და დინამოს ამორტიზირებული ტრიბუნა. იქვე არის კაიზერსლაუტერი. აი ხედავთ მეგობრებო, ეს გუნდები, რომლებსაც ეხლა მე ვასახელებ, არ ვერცერთს ვერ ხედავდი, იმიტომ რომ შედარებით ნაკლებ ყურადღებას ვაქცევ მეორე ნაწილს, მაგრამ უცებ აღმოჩნდნენ ტოპ 8-ში. შემდეგი სამქულიანი შეკითხვა.
ჩემპიონთა ლიგის მიმდინარე სეზონში ჩელსიმ აიაქსი 5-1 დაამარცხა. ამ შეხვედრაში მოხდა უპრეცედენტო შემთხვევა ჩემპიონთა ლიგაზე. რაც ლიგა დაერქვა, ამას ვაზუსტებ მაინც, თუმცა შეიძლება ისედაც, მაგრამ მაინც იყოს რაც ლიგა დაერქვა, რომ დავიზღვიოთ თავი. პირველად ერთ მატჩში 3-მა დაასრულეთ წინადადება. წავიდა მხოლოდ 1 წუთი, იმიტომ რომ შედარებით ახალი ამბავია, 1 წუთი. რა მოხდა ესეთი ამ შეხვედრაში, რომ ეს იყო პირველი შემთხვევა. პასუხი უნდა ყოფილიყო, რა უნდა ყოფილიყო ფურცელზე დაფიქსირებული, რომ ჩათვლილიყო პასუხი. უნდა ყოფილიყო დაფიქსირებული ის, რომ ამ შეხვედრაში პირველად ერთ მატჩში 3 თინეიჯერმა გაიტანა გოლი. სანამ სატრიო ცხრილს ვნახავთ, მანამდე ვიტყვი იმას, რომ ჩვენი პირველი ეპიზოდი დასრულდება 20 კითხვის შემდეგ და გამოვლინდება 8 საუკეთესო გუნდი ქულების მიხედვით. ხოლო შემდეგ მეორე ეპიზოდში ამბასადორი ბეთის YouTube-ის მაყურებლები იხილავენ უკვე პლეი-ოფებს. 8 გუნდი გააგრძელებს ბრძოლას. 8 გუნდი ერთიანი ცხრილით ითამაშებს, 0-დან დაიწყება ათვლა, გამოვლინდება 4 საუკეთესო, შემდეგ 2 საუკეთესო და შედგება უკვე ფინალური დაპირისპირება. ცხრილი 21 ქულით მილანი ისევ წინ არის, მილანი მაგარ ფორმაშია და დღეს ნახავ აუცილებლად მილანსაც ნახშენ აუცილებლად გუნდის ძალიან მაგარ კაპიტანს სანდრო უსაბერძეს გავესაუბრები. მანამდე კი აღნიშნავ, რომ ასევე 13 მაისი არის უახლოესი მდევარი. ეს არის გუნდი, რომელმაც წინა სეზონი ყველაზე სტაბილურად და ყველაზე მაღალ დონეზე ჩაატარა. მოვემზადოთ შემდეგი სამქულიანი შეკითხვა ეკრანს. ხშირად ამბობენ, რომ როდესაც სტადიონის განახლება ხდება, არენა იღებს თანამედროვე სახეს, მაგრამ კარგავს ძველაურას. ეს ნაკლებად ეხება სანტიაგო ბერნაბეუს, რომლის რეკონსტრუქცია ყოველმხრივ დადებითად შეფასდა, მაგრამ რაღაც მნიშვნელოვანი ამ არენამაც დაკარგა. რაზეა ლაპარაკი? წავიდა 1 წუთი და 10 წამი. მაშასე მეგობრებო, სანტიაგო ბერნაბეუ განახლდა, თუმცა ისეთია, როგორც თითქოს ახალი უნდა იყოს, მაგრამ დაკარგა რაღაცა. სახელის პირველი ნაწილი სანტიაგო ბერნაბეუ არენა არის დარჩენილი. რომელი ნაკრებია მე-10 ადგილზე და თქვენ ხედავთ სოფლიოს ჩემპიონატზე ჯამურად რომელია მე-10 ადგილზე? წავიდა 1 წუთი და 15 წამი. ხედავთ აქ ბრაზილიას, გერმანიას, არგენტინას, საფრანგეთს, იტალიას, ესპანეთს, ინგლისს, ჰოლანდიას, ურუგვაის. 3, 2, 1 ყველანაირი დრო ამოიწურა და პასუხებიც მიღებული გვაქვს. ყურადღება მეგობრებო, ყურადღება, დათო ჩაუწიოთ. მაშასე ეს არის ის, რაც ალბათ შეუძლებელია, ხო? ეს ზეპირად ვიცოდეთ, ეხა ბრაზილიამ 1700 გოლი გაიტანა თუ 3300, ხო? არც ვალდებული რომ ეს ვიცოდეთ, მაგრამ სადღაც რაღაცა დაახლოებით ვის რამდენჯერ უთამაშია, როგორ უთამაშია, რაღაც ინფორმაციები გვაქვს, რომელსაც შეიძლება მივეყვანეთ სწორ პასუხამდე. მაგრამ სწორი პასუხი არის ერთი. ათეუს კრავს უნგრეთის ნაკრები. ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელიც მინდა გითხრათ ამბასადორი ბეთთან დაკავშირებით. ამბასადორი ბეთი არის ჩვენი გენერალური სპონსორი, რომლის დახმარებითაც ხდება ის, რომ ჩვენ დღეს ვართ ყველანი შემოსილი ჩვენ ფორმებში, რაც მე მგონი განსაკუთრებულ ტაშს იმსახურებს. დიდი მადლობა ამისთვის ამბასადორი ბეთს, რომ ესე ყველა ლამაზად ჩვენი ამუნიციით ვართ წარმოდგენილი დარბაზში. და ასევე იმ საპრიზო ფონდისთვის, რომელიც გვაქვს. და ფრიბეთებით, მაგრამ ამ ფრიბეთების თემას შემდეგ პაუზის დროს გავშლი. მაშასე მილანი 1880 ისევ ლიდერია 5-ქულიანი უპირატესობით და იუვენტინო გადავიდა უკვე მეორე ადგილზე 23 ქულით, რეკორდმაისტერი მესამე ადგილზე ასევე 23 ქულით და 13 მაისი 22 ქულით მე-4 ადგილზეა. რაც შეეხება ტოპ 8-ს, პირველი მერცხალი და 22 მოთამაშე ერთად არიან მერვე მეცხრე ადგილზე და ხო ხვდებით უკვე როგორი დაძაბულობაა და როგორი ამბავი გვაქვს ჩვენ
დღეს დარბაზში. მეც სიმართლე გითხრა, დღეს განსაკუთრებულად დაძაბული ვარ, იმიტომ რომ აი ეს ტოპ 8-ს რაღაც კიდე დამატებითი ამბავი შემოაქვს რა. შემდეგ შეკითხვაზე ძალიან პატარა მოკლე პასუხია გასაცემი, მაგრამ ამ პასუხის გაცემა ჩემი აზრით არ იქნება ესეთი ადვილი. და მაშასე, შემდეგი 4-ქულიანი შეკითხვა ეკრანზე. ის არის ბოლო მეკარე, რომელმაც ჩემპიონთა ლიგის ფინალში ითამაშა ისე, რომ ძირითად შემადგენლობაში არ იყო. დაასახელეთ ეს მეკარე. წავიდა 1 წუთი და 10 წამი. სამი, 2, 1 დრო ამოიწურა. დამაშასე მეკარე ბოლო, რომელმაც ჩემპიონთა ლიგაში ითამაშა, მაგრამ ის არ იყო ძირითად შემადგენლობაში, არის მანუელ ალმუნია. მანუელ ალმუნია. ესეთი შეკითხვები რაღა დაგიმალოთ და მიყვარს, როცა უნდა იქექო რაღაც ამბებში. 4 ქულა სასწორზე. და ეკრანზე კითხვა. კაცთა ევროპის ჩემპიონატზე ეს ბოლოს 1980 წელს მოხდა. ქალთა ევროპის ჩემპიონატზე კი 1993 წელს. რაზეა ლაპარაკი? 1 წუთი და 15 წამი. სამი, 2, 1 და ყველა პასუხი მიღებულია, როგორც ხვდები. მაშასე, მეგობრებო, რა მოხდა 80 წელს პირველად კაცებში და 93 წელს ბოლოს და არა პირველად 1900 მოდი YouTube მაყურებლისთვისაც რომ გამართულად ვთქვა. კაცთა ევროპის ჩემპიონატზე ეს ბოლოს მოხდა 1980 წელს, ხოლო ქალთა ევროპის ჩემპიონატზე 1993 წელს. რაზეა ლაპარაკი? ეს იყო ბოლო შემთხვევა, როდესაც ჩატარდა მატჩი მესამე ადგილისთვის. ცოტა გუნდმა აიღო, ეს ეგრევე იგრძნობა ხოლმე, თავში ხელის წაშენა და სინანული, მატჩი მესამე ადგილისთვის. და მილანი მინდა ვნახო, მილანი არ მინახია, გუნდი მოქმედი ჩემპიონი, სად არიან, ვიფში უნდა იყვნენ წესით. სანდრო ლოსაბერიძე არის ჩემი აზრით ჩვენი პროექტის ადრიანო გალიანი. ადამიანი, რომელიც ყოველთვის კრავს ძალიან მაგარ გუნდს და სანდრო ლიდერებში ხართ. ეს ქულა თუ აიღეთ, მაინტერესებს. კულას სამწუხაროდ ვერ ავიღეთ, აქამდე ყველა კულა აღებული ქონდა და ეს ჩავაგდეთ და მაინდა-მაინც ეხა მოხვედი. მაინდა-მაინც ესე იგი მილანის ლიდერობას დაემუქრა საფრთხე ამ წუთისთვის, მაგრამ ну, პრინციპში თავარი ამბავი მაინც ტოპ 8-ში მოხვედრა, რაც ამ ეტაპზე მე მგონი ნაკლებად გემუქრება თქვენ რა. და გიორგი მელქაძეს ყავს აქ ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშე ჩვენი პროექტის და გიორგი, შენ რო ხარ მილანის კიდე სხვანაირად მაგარია ხოლმე რა, როგორ მოგწონს დღევანდელი თამაში? ძალიან კარგი თამაშია და იმედია უფრო ხშირად და ხშირად ვითამაშებთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ადრენალინი აქვს და მადლობა პირველ რიგში თქვენ და ორგანიზატორებს, სპონსორებს და ყველა ვისაც წვლილი მიუძღვის ამ პროექტის არსებობაში ზოგადად. დიდი მადლობა გიორგის, მადლობა მილანს, ძალიან მაგარი გუნდი. 32 ქულა მილანი, 30-13 მაისი, 27 აიუენტი რომ ვერ აიღო 4 ქულა სამაგეროდ 13 მაისმა აიღო და გადავიდა მეორე ადგილზე და რეკორდ მაისტერიც ჯერჯერობით 27 ქულა, კაიზერიც 26. თული კითხვა აღმოჩნდა, მეგობრებო, ჩემთან ახლოს არის 13 მაისი. მალევე აიღეს ეს კითხვა და გამიჩნდა განცდა რომ ხო არ არის ადვილი, მაგრამ მე როგორც აღმოჩნდა სულ 2-3 გუნდმა აიღო ეს შეკითხვა. ასე რომ დავსვათ შემდეგი 4-ქულიანი შეკითხვა. ეს ფეხბურთელი ასოცირდება 1954 წლის მსოფლიოს ჩემპიონატთან, ბოლო გუნდი, რომელშიც მან თითქმის პრაქტიკულად მთელი კარიერა გაატარა, მისი სახელობის სტადიონზე თამაშობს. მისი ბიოგრაფიიდან შეგვიძლია გამოვყოთ ასევე ის, რომ ომის დროს ტყვედ ჩავარდა და ფეხბურთს კონცლაგერშიც თამაშობდა. მარტივად, რომელი ფეხბურთელია? წუთი და 10 წამი. მაშასე მეგობრებო, პასუხები მე მგონი მიღებულია. თქვათ, ეს ფეხბურთელი, რომელიც ასოცირდება 54 წლის მსოფლიოს ჩემპიონატთან, პრინციპში ბევრი ფეხბურთელი შეიძლება ასოცირდებოდეს 54 წლის მსოფლიოს ჩემპიონატთან. მინიმუმ რამდენიმე. მაგრამ რაღაცა გარკვეული კრიტერიუმები, რომელსაც აკმაყოფილებს მხოლოდ ერთი ფეხბურთელი, უნდა დაგეწერა თქვენ ფურცელზე და ეს არის ფრიც ვალტერი.
მაშასე გადავდივართ მეგობრებო ხუთქულიან ეტაპზე და ჩვენ YouTube მაყურებლებს მინდა მივმართო რომ დარჩენილია 4 შეკითხვა დღევანდელი ეპიზოდის დასრულებამდე. დღევანდელ ეპიზოდში 22 გუნდი მონაწილეობს ჩემპიონობისთვის ბრძოლაში. თუმცა დღევანდელ ეპიზოდში თქვენ ვერ გაიგებთ რომელი გუნდი გახდა ჩემპიონი. დაელოდებით მეორე ეპიზოდს, სადაც უკვე პლეი-ოფები გაიმართება. 22 გუნდიდან დღეს დარჩება ტოპ 8 და ეს ტოპ 8 ითამაშებს უკვე პლეი-ოფების პრინციპით. თუმცა პლეი-ოფები არა კლასიკური გაგებით. პლეი-ოფი ალბათ უფრო ასოცირდება, რომ ინდივიდუალური დუელები ორი გუნდის დაპირისპირება. ჩვენთან სხვანაირად იქნება 8 გუნდი ითამაშებს ერთიან ბადეში, მერე 4 გუნდი ერთიან ბადეში და ბოლოს იქნება უკვე კლასიკური პლეი-ოფი, ფინალი ორი გუნდის დაპირისპირება. მაგრამ ჩვენ დაუძახოთ პლეი-ოფი, მე მგონი ამისთვის არავინ არ დაგვრჩის. მაშასე პირველი ხუთქულიანი შეკითხვა ეკრანზე. 2006 წლის სოფლიოს ჩემპიონატზე განის ნაკრებმა ჩეხეთი დაამარცხა. განელმა ფეხბურთელმა გამარჯვება აღნიშნა იმით, რაზეც უფრო მიღებული განმარტებით გამოსახულია ზღვა და ცა, ხოლო შეთქმულების თეორიის მიხედვით ორი მდინარე. ამ ჟესტმა სკანდალი გამოიწვია და ფეხბურთელს თავის მართლება მოუწია, რომ მისი ეს ნაბიჯი მისივე საკლუბო კარიერით იყო განპირობებული. რითი აღნიშნა განელმა ფეხბურთელმა ჯონ პეინსლიმ გამარჯვება, რითი რამაც ესეთი სკანდალი გამოიწვია და რომელიც ხასიათება აი ამ შეთქმულების რაც არის როგორც არის აღწერილი. მე გაძლევ წუთს და 20 წამს ამ კითხვაზე მოსაფიქრებლად. ასუხები მიღებულია. რაღაცეთ აღნიშნა ამ კაცმა ეს მოგება ჩეხეთთან და სკანდალი გამოიწვია და მე გაიმართლა თავი რომ რაღაც ჩემი საკლუბო კარიერით არისო გამოწვეულიო რა და რა ვქნაო და რაც შეეხება აღწერას ეს არის გამოსახული იმაზე რაც ხელში ეჭირა ერთი თემით ეს არის ცა და ზღვა მეორეთი ორი მდინარე და საქმე ეხება ისრაელის დროშას ძალიან ისრაელის დროშით აღნიშნა ფეხბურთელმა რომელიც თამაშობდა ისრაელის გუნდებში ბევრი ხანი, ბევრი წელი. მაშასე 5 ქულა სასწორზე და კითხვა ეკრანზე. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხშირად ამ ნაკრების ტაქტიკა დროპწყობა არ არის ტრადიციული, ანუ ისეთი, რომლებიც უფრო მიღებულია ფეხბურთში. შესაბამისად არის არაორდინალური, მაგალითად 3-8-7 ან 7-4. რომელი ქვეყნის ნაკრებს ეხება ეს ფრაზა წუთი და 10 წამი? მოდი პირდაპირ ვნახოთ სწორი პასუხი. უელსის ეროვნული ნაკრები. ტაქტიკა დროპწყობა. ყველაფერი ტაქტიკაა. აი აქაც ტაქტიკურად ესე განლაგდა. მაშასე ყურადღება შემდეგი ხუთქულიანი შეკითხვა. კულმინაციას უახლოვდებით. X-ი განსაკუთრებით პოპულარული იყო 90-იან წლებში და მათ შორის ფეხბურთელებს შორის, თუმცა დროთა განმავლობაში გამოვლინდა გარკვეული პრობლემები, რასაც X-ი ფეხბურთის თამაშის დროს ბურთთან დაკავშირებით ქმნიდა. შესაბამისად, ჯერ მწვრთნელება აუგზავნეს ფეხბურთელებს X-ის გამოყენება და შემდეგ კლუბების დონეზეც დაიწყო შეზღუდვები. შედეგად დღეს ვეღარ ვხედავთ ან ნაკლებად ვხედავთ ფეხბურთელებს, რომლებიც X იყენებენ თამაშის დროს. რა არის ეს X-ი? წუთი და 15 წამი მოსაფიქრებლად. სამი, 2, 1 დრო ამოიწურა. მაშასე რაღაცა რაც ქმნიდა პრობლემას ბურთთან დაკავშირებით და ნელ-ნელა დაიწყეს მწვრთნელებმა შეზღუდა შემდეგ კლუბების დონეზე და დღეს უკვე ნაკლებად ვხედავთ ადამიანებს, რომლებიც იყენებენ თამაშის დროს თმის ჟელეს. და ერთი ხუთქულიანი შეკითხვა დაგვრჩა და გამოვლინდება ტოპ 8 გუნდი. შემდეგი ხუთქულიანი შეკითხვა ეკრანზე. დაასახელეთ ქვეყნები, რომლებიც ქალთა ფეხბურთში არიან როგორც ევროპის, ასევე მსოფლიოს ჩემპიონები, არ გიკონკრეტებთ რაოდენობას. არ შეცდეთ ზუსტი რაოდენობას და ზუსტი ქვეყნებიც თქვენზეა დამოკიდებული. წავიდა 1 წუთი და 10 წამი. სამი, 2, 1
ყველანაირი დრო ამოიწურა. ქალთა ფეხბურთი ძალიან პოპულარული გახდა ბოლო დროს. სავსე ტრიბუნების ფონზე ტარდება სოფლიოს და ევროპის ჩემპიონატები და თუ დაუწიოთ ცოტა სავსე ტრიბუნების ფონზე ტარდება. ამიტომ მეტი ინტერესია და შეიძლებოდა რომ ეს გსოდნოდა, რატომაც არა. ყურადღება. ვთვლი გერმანია, ნორვეგია, მორჩა. გერმანია, ნორვეგია და ამით დამთავრდა. დიდი მადლობა ყველა გუნდს, ვინც ითამაშა პირველ ეპიზოდში. 22 გუნდმა მიიღო მონაწილეობა, უპასუხეს 20 შეკითხვას და გამოვლინდა ტოპ 8 გუნდი. შემდეგ ეპიზოდში თქვენ უკვე იხილოთ პლეი-ოფებს. 8 გუნდი იბრძოლებს ჩემპიონობისთვის. ეს არის მე-12 მოთამაშე ამბასადორებეთი. ხედავთ რა მაგარი ამბავია და დაელოდეთ ჩვენ შემდეგ ეპიზოდს.